კანდიდატი დათო კოდუა დადიანების ისტორიულ ბოტანიკურ ბაღში ზუგდიდელ ახალგაზრდებს შეხვდა. მერობის კანდიდატმა მათ სამომავლო გეგმები გასცნო და აღნიშნა, რომ მისი გუნდისთვის უმთავრესი პრიორიტეტი მუნიციპალიტეტის მართვაში ახალგაზრდების ჩართულობის უზრუნველყოფა, მათი ხედვებისა და იდეების გათვალისწინება იქნება. ცდილება დაიწყო ჩემი სათქვენგანი ბიზნესში წავა, უმეტეს თქვენგანი საჯარო სამსახური. ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო, იყვნენ აკადემიური მოსწრების კუთხით წარმატებული სტუდენტები, რომლებიც ჩვენი ქვეყნის მომავალს შექმნიან აუცილებლად და ამავე დროს მე ვთავაზობ ამ ადამიანებს აქტიურად იყვნენ ჩვენს მუნიციპალიტეტში მომავალი გეგმების განხორციელებაში ჩართულები და ვფიქრობ, რომ მარტივად და ეფექტურად განვახორციელებთ იმ დიდ გამოწვევებს, რომელიც ჩვენ დღის წესრიგში გვიდგას. ვფიქრობ, ჩვენი მუნიციპალიტეტისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი ახალგაზრდა და ენერგიული კანდიდატის ყოფნა, რომელსაც თავისი ქალაქი ძალიან უყვარს და მაქსიმალურად ცდილობს, რომ მთელი ენერგია მის ქალაქის განვითარებისკენ მიმართოს და შესაბამისად დარწმუნებული ვარ, რომ ბატონი დავითი ახალგაზრდებს ყველანაირად შეუწყობს ხელს და მუდამ ჩვენს გვერდით იდგება. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ჩვენი მერი, მომავალი მერი არის ახალგაზრდა კანდიდატი, რაც კიდევ უფრო ვფიქრობ გააძლიერებს ახალგაზრდებსა და მერიას შორის ურთიერთობებს და ეს ყველაფერი ქალაქში არსებულ პრობლემებზე ძალიან დადებით გავლენას იქონიებს.